უფასო მუნიციპალური სასადილოები მომსახურების ელექტრონულ სისტემაზე გადადიან. სერვისის ამოქმედების შემდეგ ბენეფიციარები რეგისტრაციას ბარათის მეშვეობით გაივლიან. პროგრამის თანახმად პლასტიკური ბარათის სადილის მიმღებ ყველა მოქალაქისთვის იქნება განკუთვნილი. მანამდე კი სიების დაზუსტების მიზნით ლერმონტოვის ქუჩაზე არსებული სასადილო უფას ოჯახის ყველა წევრის გამოცხადების შემდეგ გასცემს, რამაც ბენეფიციარებში პროტესტი გამოიწვია. მათი თქმით, კუთვნილი უფასო საკვების მისაღებად ოჯახის ყველა წევრის გამოცხადება რთულია. ნომერ მეორე სასადილოს კოორდინატორი განმარტავს, რომ არის შემთხვევები, როცა 900-სულიანი ოჯახის რამდენიმე წევრი ქალაქში არ იმყოფება, თუმცა ულუფა ყოველდღიურად ამ რაოდენობით გაიცემა. სიების დაზუსტების პროცესში თუ რომელიმე ბენეფიციარი ადგილზე არ გამოცხადდა, IP სოციალური სერვისების აგენტოს წარმომადგენლები ბინაზე გადამოწმების მიზნით მივლენ. თითოეულმა ოჯახის წევრმა უნდა მოაწეროს ხელი მას უნდა დაკავშირებს, რომ საჭმელი მიგვაქვს. მე პირადად ერთი დავდივარ ოჯახიდან და მიმაქვს ჩემი ოჯახის ყველა წევრის და ბავშვაშია ოჯახის ყველა წევრის მოგვა. მე მაგას მაგას არ ვეთანხმებ. სოციალური სააგენტო გამოწმებს, რომ ვართამდენი ანალოგური მონაცემები მოდის იგივე ამასთან დაკავშირებით. ხელი უნდა მოაწეროთ, რომ რამდენი სული ცხარტო. ყველამ უნდა გამოცხადდეს და წაიღოს უნდა საჭმელიო. ხელის მოწერითო. მე ვარ 900-სულიანი ოჯახი. მე საჭმელს კი არ ყიდი და ხომ არ ბაზრობ საჭმლით. რატომ უნდა მევიდეს ყველა ოჯახის წევრმა? მე მყავს ცირეწლოვანი შვილიშვილების სახლში პატარა ბავშვები. იმ ძალმა ბავშვებს უნდა დაუტოვოს, რომ აქ მევიდეს და საჭმელი აიღო. ეს არის ერთჯერადი ერთკვირიანი გადამოწმება ხალხის, ვინაიდან ყველა ადამიანზე ინდივიდუალურად მზადდება ბარათი, ანუ ამიერიდან აღარ იქნება ხელის მოწერები მოსვლასთან დაკავშირებით, ანუ ადამიანი რომ მოვა, იმ ბარათს გაატარებს აპარატში, სადაც დაფიქსირდება თავისი მოსვლა. ჩვენ რომ დავიწყეთ ეს გადამოწმებები ხალხის, ერთი ოჯახი დავშვათ, მეორე ოჯახისთვის მიაქვთა სადილი და თავისი წამოცდა, რომ აი ეს ხალხიო თბილისში არიანო და სადილი მიმაქვს მეორე.